ჩემი გადაცემების სერია. დღეს შემოგთავაზებთ ორ სიუჟეტს. მე ვფიქრობ, საინტერესო იქნება ორივე შემთხვევის ყურადღები მოხსნენა, რადგანაც ერთი არის გავლილი ცხოვრების მაგალითი, მეორე კი ცხოვრების დასაწყისი. ამ სახლში მისი ხის კიბეებს ასე ოსტატურად რომ აყოლებს თვალს ჩვენი ოპერატორი, ფოტოხელოვანი ცხოვრობს. ეს მისი სამყაროა, წარსულით, აწყოთი და მომავლით, გულთბილი, ყურადღებიანი მეზობლებით. უფრო ახლოს მოვინდომეთ მისი განცნობა და აფორიებთა, რაც ბუნებრივად მოგვიჩვენა, როდესაც საგულდაგულოდ მოვლილი დიდი ყურთები გადმოიღო, სათუთად მოწესრიგებული თავისი შემოქმედების ნიმუშები გამოფინა პატარა მყუდრო ოთახში. ეს მთელი ჩემი ცხოვრებაო, ქვეყნის ქალბატონი მედეა ოქიტაშვილი. ცხოვრება, რომელიც ათასობით ფოტოსურათს დაუწერია, რა თქმა უნდა არამარტოა. გაშევადაროთ იგი. ისევ ყველაზე მეტად გალობელ ფრინველს, რომელიც თავისუფლების, ცილაბისა და სილამაზის სიმბოლოც არის და ხმოვანებითაც გვახარებს. ლეგენდარული ძეგლები, ხალხი სიბრძნითა და სილამაზით, ბუნება თავში საოცარი კანონზომიერებებით, ასობით საინტერესო ფაქტი და მოვლენა, ცხოვრებისებული ამბები და რაც მთავარია, ხელოვნება, შემოქმედება. აი თვალისერთი გადავრების ეს უზარმაზარი ფოტოისტორია, რომელიც ამ სულით ძლიერსა და ლამაზ ადამიანს შეუქმნია. მოგზაურობა იყო 48 წელში. მაშინ იყო პატარა ისეთი 4-5 კამერები იყო, კომსომოლეცი და ლუბიწელი. აი ეს ლუბიწელი მქონდა და იმითი გადავიღე პირველად ბაგრატში. ჯვარზე გადავიღე მაშინ კიდე ფოტოები. ჯვარზე ვიყავით, ტყის დღე ტარდებოდა აპრილის თვეში და იქ დავედი ხეების დასარგველად. აი მაშინ გადავიღე რაღაცეები და მერე უკვე გამიჩნდა სურვილი, რომ ნორმალურად გამეკეთებია ყველაფერი. 50 წლიდან უკვე აბსოლუტურად მე თვითონ ვიღებ, მე თვითონ ვამჟღავნებ, მე თვითონ ვეჭდავ. ვინაიდან ძალიან მიყვარდა თეატრი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მოვსინჯავნეთ, თუ გამოვა გამოვა თყურად. გამომივიდა. თეატრში მე დაბადებული არა ვარ, თორე გაზრდილი ვარ თეატრში. აბსოლუტურად, აი ვინც ამყავს გადაღებული, თითქმის ყველასთან მიყავი მეგობრულად. და დღევანდლამდე ისევ გრძელდება ეს. დღევანდლამდე. ვიყავი, აღარა ვარ, ვეღარ დავდივარ. აი დამიჯერეთ, თეატრი მშია ხალხო. მშია, აი ნამდვილად მშია თეატრი. ოკ. და 16 წელში გადავიღე თეატრში პირველი სპექტაკლი, ეს იყო დონ სეზარ დე ბაზანი. აი მაშინ ამ კონდა სწორად ის გერმანული აპარატი პრაქტიფლექსი. როგორც ზარბაზანი ისე ისროდა.
და ვიღებდი გოგი გეგეჩკორი მღერო და იქ პატარა სიმღერა ქონდა რაღაც დონსეზარში და რო დაიწყო ასეთი არის ღვინის ბუნება და დავაჩხაკუნეს და საშინელი ხმა გაესმა და ზონათ რო იარაღი ვიხმარა ვიღაცამ და გოგიმ შეწყვიტა უცებ სიმღერა კი საკმაოდ იყო მერე გამოვიცვალი აპარატი სხვა რა იყო ახლა ეს აპრილის ამბები რო იყო თუ გახსოვთ ენასთან დაკავშირებით 14 აპრილს იყო ერთი ამბავი რო აკლდა და 15-ში თუ 16-ში ვიყავით თეატრში მე და ჩემი ქალიშვილი გადიოდა სამანიშვილის ზედინაცვალი თამაშობდა ნეროსი, გოგია და რამაცხი კვანძი ხო და ჩემი ქალიშვილი ხელმოტეხილი ბრძანდებოდა რატომ თაბაშის ჩასმული ხელით ვიყავით თეატრში და მე ვთხარი დედამეთქი წინ პირველ რიგთან არ გაეიარო მეთქი, იმიტომ რომ ორმო იქ იყო თავისუფალი. ავანსცენაზე იყო მოქმედება გამოტანილი. ვიცი რომ მოუსვენარია და ჩავარდებოდა რა. არ დამაცადა სიტყვის თქმას, შევიდა იქ პირველსავე იმაზე, კიბერზე, ჩაირბინა და გამოიცანა. ჩავარდა შიგ და შიგარე ქვეყნის ეს. გარები და ისინი გაჭედილი და უცებ ჩემმა კივილმა შეზრა მთელი თეატრი. ამ დროს გამოხტავი რაც ახალგაზრდა ბიჭი იყო და ჩავარდა ნოგეშინიათ ქალბატონო და ამოიყვანა ჩემი ქალბატონი მაზრევით სპექტაკლი რო დამთავრდა გამოდიან ახლა და ეროს მეკითხე გოგო რა იყო იქ რა მოხდა რო იყო ერთი წიგნი რა იყო და ჩემი ქეთევანი ჩავარდა მეთქიონეს ჩვენ გეგონა კიდე პროკლამაციები გადმოყარეს 27 თებერვალს არის ვახტანგის დაბადების დღე ჭაბუკიანის და 28-ში ყოველთვის იმას ჰქონდა სპექტაკლი ყოველთვის და ეს ჩვეულებისამებრ ეს იყო 68 წელი შეუსრულდა 58 წელი მაშინ და დონ კიხოტი იყო გადავიღე და სამწუხაროდ აღმოჩნდა უკანასკნელი დონ კიხოტი იმიტომ რომ 8 აპრილს დაიღუპა ეთერი და იმის მერე ექსცენაზე აღარ გამოსულა აი ერთადერთი გამოიყვანეს უკვე 80 წელი რო შეუსრულდა გადაუხადეს თეატრის საღამო და აი მაშინ ავიდა პირველად სცენაზე მე ამონაწერი მედეა ოქიტაშვილის შემოქმედებისადმი მიძღვნილი შთაბეჭდილების წიგნიდან ქალბატონ მედეა ენთუზიაზმი და სიყვარული ინახავს ქვეყანას კულტურას პროგრესს ღმერთ მაქნარს არასოდეს გაგნელებოდეთ ეს სიყვარული და თავდადება რომელიც წარმართავს თქვენ ცხოვრებას აკაკი ბაქრაძე ჩემო მედიკო მუხლმოყრილი ბეამბორები შენი მოუღლელი ხელის თითე ჯანინ მოგაგლოთ ღმერთმა კოცნი მედეა ჩახავა ძირფასო მედიკო გაუცებული და გააოგნებული ვარ შენი კეთილშობილური საქმიანობით ჩვენი თეატრი არსებობის ბოლომდე მადლიერი იქნება შენი ჯადოქრობისა მადლობთ შენი ეროსი მანჯგალაძე ასეთი სიყვარულით და ასეთი მომდევნებით გაკეთებულიყოთ ყველა საქმე პატივისცემით ურას სალარაძე ღმერთმა გვიმრავლოს თეატრის თქვენი თანამოსიყვარულე დიდი მადლობა ჩვენო მედეა გიორგი გეგიჩკორი დიდება შენს ნიჭსა და შრომას შენ საოცარ თვალს ეჯიშერ მაღალაშვილი თქვენს მიერ გაწეული შეუდარებელი შრომა ჩემთვის განსაკუთრებით ძვირფასია დევა მირიანაშვილი ქალბატონი მედიკო ჭირიმე თქვენი რაგუშველებოდა არხი გავსა Паша Дидева, Тимур Чхейт.
სამომეგობრამდე იყო. შემდეგ სამსახურიდანაც წამოვიდა ინჟინერ კონსტრუქტორი და ფოტოაპარატით საგულდაგულოდ შეინახა. მემშვიდობებით იმიმედით, რომ მასთან მალე მივლენ ფოტოხელოვნების დაინტერესებული ახალგაზრდები და მოისმენენ მედეა ოქიტაშვილის საინტერესო გამოცდილებს. საინტერესო ცხოვრება მქონდა, საინტერესო, იმიტომ რომ ყოველ დღიურად რაღაც ახალ-ახალი იყო, ყოველ დღე. მარტო თეატრი კი არა, თავიანთი ის უნდა უყვარდეს, კაცო, აი ეს ძეგლები, მოვლილი, ყველაფერი. როგორ დაბიოდით, ისიც სატვირთო მანქანებით, ძალიან ხშირად სკამებიც კი არ იყო შიგაი ფიცლებს, რომ გადადნენ ხოლმე. ზარაზე იატმაზე ვეყარეთ ხოლმე პირდაპირ იატაკზე და ისე მივდიოდით. მაგრამ დაბიოდით, იმიტომ რომ გვიყვარდა, ჩვენი ქვეყანა გვიყვარდა. ჩვენ ძეგლები გვიყვარდა. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ყველაფერი დაძლევა. მინდა კიდევ შეგასწენოთ ჩვენი მეორე სიუჟეტის გმირი, რომელიც წინა გადაცემაში მაყურებელმა უკვე ნახა. და აღსანიშნავია, რომ გადაცემის შემდეგ გამოგვეხმაურა მაყურებელი და სურვილით გამოხატეს დახმარებოდნენ პატარა გოგონას თავის მომავალ და საინტერესო საქმიანობაში, როგორიც არის ხატვა და მის შესწავლა. მაგრამ უნდა აღნიშნო ის ფაქტიც, რომ ეს გამოხმაურება დარჩა მხოლოდ სატელეფონო ზარში. რატომღაც აღარ იყო მაყურებელს ენერგია ან არ მინდა ვთქვა სურვილი, იმიტომ დაწმუნებული ვარ, ვინცამ გოგოს ნახავს, სურვილს ვერ დაკარგავს. შეუძლებელია დარჩა გულგრილი ასეთი მშვენიერებისადმი. პატარა ლამაზი გოგონას ანა გოგოაძის მშვენიერი სამყაროა, ფერად-ფერებით განათებული. ჯერ იგი ეძებს ხელოვნების დიდ სამყაროში შესასვლელ გზებს. ყურადღებით უსმენს ყველას, როდესაც ასწავლიან და უხარია, როდესაც აქებენ. ანა 18 წლისაა და ისეთივე სურვილებისა და განწყობილების, როგორიც მისი თანატოლები. ხან სევდიანია, ხანაც ეშმაკურად უსწრებს თვალები. უყვარს თავისი საახლე, ეზო, ბებო, მშობლები, ახლობლები და მეგობრები. ყოველივე ამას კი თავისი ფერი აქვს, მისი განსაკუთრებული, ისეთი, როგორსაც ანა ხედავს. ჩვენ უკვე მეორედ შეხვდით და მუდამ შენთან, შენს ახლობლებად გვიგულე შემოგაგო. ბევრი რა გარიგებს და გირჩევს ცხოვრების მანძილზე. ჩვენც გეტყვით, რომ ყველა ოცნება შეიძლება სინამდვილედ იქცეს, ნებისყოფით, შრომითა და გონიერებით.